გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ბრძანდებით, მადლობა მეც კარგად. მოკლედ დღეს მე და მენთეშა მივდივართ ლაიფციგის ზოოპარკში. ახლა თქვენ იკითხავთ, აი ზოოპარკი რა არის, ბავშვები ხო არა ვართო, მაგრამ აი ეს ზოოპარკი ისეთი ზოოპარკია, რომ ბავშვი კი არა, მოზარდი და ზრდასრულიც კი გაერთობა. აგი მე და მენთეშა მზად ვართ და ახლა გავდივართ. გამარჯობა მენთეშ, გაიხარე, ისიამოვნე, გასიამოვნებ ახლა მაგარ ზოოპარკში. და ახლა გავდივართ და დაგანახებთ ლაიფციგის ზოოპარკის სილამაზეებს. მადლობა ნახვამდის, გეხუტუნით. მადლობთ. მენთეშას არ უნდა რომ ჩაეწერა შესავალი. მე დამოვიტყვი. ნუ, თქვენ კიდევ თუ არ იცით თემუ რა არის, ჭურში ზიხართ მეგობრებო, რა გავაკეთო. მაგრამ არა უშავს, ახლა მე დაგეხმარებით რომ ამ ჭურიდან ამოხვიდეთ. რეალურად თემუ ეს ისეთი ადგილი არის, სადაც შეგიძლია ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, ნებისმიერი ნივთი იყიდო, მაგრამ იაფად. იქნება ეს ტექნოლოგია, იქნება ეს ტანსაცმელი, იქნება ეს ფეხსაცმელი, იქნება ეს საჭმელი, იქნება ეს სახლი, იქნება ეს მანქანა, იახტა, ჯეტი. ყველაფერი შეგიძლია იყიდო ოღონდ იაფად. ანუ ოღონდ მართლა Bluetooth დინამიკი ვნახეთ 15 ლარად. 15 ლარი წარმოიდგინეთ, 15 ლარი უკვე წინდები იღირს ბაზრობაზე თბილისში. მეც ახლა თემუს რამდენხიანი მომხმარებელი ვარ, ხო? გამოწერილი მაქვს უამრავი ნივთი. სახლის თვინა, YouTube-ის თვინა თუ სპორტის თვინა. არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ყველაფერი იყო ძალიან იაფი. ხო და აი ახლა გეტყვით ყველაზე მაგარ რაღაცას. ოღონდ ისე რა, ჩვენში რო დარჩეს. მოკლედ თუ გადახვალთ ჩემი ლინკით და გადმოიწერთ თემუს და რაღაცეებს იშოპინგებთ, გექნებათ უამრავი ფასდაკლება. 300 ლარამდეც კი. დიახ, ზუსტად იმ ლინკით, რომელიც არის აღწერაში, ან უბრალოდ კომენტარებში, ან უბრალოდ შეგიძლიათ ნახოთ ჩემი YouTube bio. ანუ მართლა ხო მაგარი არის. თქვენ ფასდაკლება გექნებათ და ფულს დაზოგავთ, მეც წასახემსებლად რაღაცა დამრჩება რა. ანუ მართლა დაუფიქრდით. აქამდე 50 ლარად რო ვყიდულობდი ერთ ნივთს, ახლა 50 ლარად შემიძლია ვიყიდო იგივე ნივთი, ოღონდ 10 ცალი. ოღონდ 10 ცალი რა თმინდა არ ვიცი, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს, გადადი ახლა ჩემს ლინკზე, გადმოიწერე თემუ და დაიწყე შოპინგი და მერე მიხვდები თუ რამდენ ფულს ზოგავ თემუს დახმარებით. რაღაც ელოდები ახლა. მოგესალმებით. მომახტიეთ ლაიფციგის ზოოპარკამდე. ოი, აი ამ ხელას შესასვლელი აქვს. ამ ხელას შესასვლელი რომ ჩვენს იმას ქონდეს, რა ვქვა, ზოოპარკს. ო, რავი, რაღა გვიჭირს. მოკლედ შესვლა ღირს 24 ევრო, თუ სწორად მახსოვს. შევალთ ახლა. 24 ევრო კი ძვირია, მაგრამ სასიარულო არის დაახლოებით 2 საათ ნახევარი. წარმოიდგინეთ. ჩვენთვის 2 საათ ნახევარი. უნდა იარო, იარო, იარო. შემოვედით მეგობრებო. და მე სტუდენტურით 4 ევრო დამიკლეს, მენთეშამ 24 გადაიხადა, მე 20. პირველი, რასაც დავათვალიერებთ არის ტუალეტი. ტუალეტს. ავით გადამიღე რა ამ ლუმპან რა. მიდი. ვოლკი. ო. მენთეშა ვოლკი, რაღაცა ქვია. Tiger One. მოკლედ ახლა შევდივართ Koala House. აქ ცხოვრობს როგორც მიხვდებით კოალა და დიდი ალბათობით ახლა სძინავს. ბიჭო, ხო იცი მენთეშა სადაც ცხოვრობს? გლებთ. სადა? გლებთან. აა ხო, გლებთან, მაგრამ აქ სამწუხაროდ გლები არ ყავთ. ო, ო, ღვიზღავს. რატო უყურებთ? აუ, ბახი ეს კი ეს ემოცია. ჩაძო. აუ, რა ჯიდო არის. ლამაზი. ესეთი არსებია. ო, რა კაცი. ო, მენთეშა. ო, ო, ო. აუ, აი ეს მყავდეს სახლში ბიჭო. გამოვედით ახლა კოალა ჰაუსიდან და აი ახლა აქ შევდივართ თუთი ყუშებთან და აი იმინე ჩვენთან დაფრინავენ რა. გალიაში შევდივართ და შეხე ძმა. იმინე აქ არიან. ო ო რო გვესმენ ძმა? შეიძლება ეს? არ ვიცი. ვერ გაურისკავ. ო მიდი აბა ხელზე დაიცვი. ო, ეგეთი მარტივი რო იყოს. მოდი აბა. უბრალოდ გვესროლა რაღაც. წამოვიდნენ. ო ო ო ო ეგ არ მწვანე, ანუ ნაკლები ხალხია და შესვლა შეიძლება. ვოუ. ვო, აკვარიუმი. ვოი მამა. ოი. ო, დორ, დორა. იქ უყურე რა მაგარი რაღაცა. ოი. ო, მენთეშა ნემოდ გადაიქცა. აი თავიდან როგორი ჩხუბი იყო ზოოპარკში არ უნდა წამოსვლა და როგორ ვერთობით ზოოპარკში. ამხილად ცხვირი. ო ნიკა. შოხი. ო, ეს სხვა იმაში იმაში. ო, ო. მეგობრებო, აქ მიდის რესტავრაცია. აი უყურებენ და ხო აქ მოკლეს ძმა. დინოზავრი მოკლეს. თუ არ გჯეროდათ დინოზავრების. ეს ბოლო იყო და. შეხე ძმა. სად არის რა? გაგა. ო. და მერე მენთეშას აი ის გონია სტადიონი, აი ეს დიდი გადაფარებული და ახლა ნახავს რაც არის. ო ო ო ო. მოკლედ ახლა მივდივართ მენთეშას თქმით სტადიონზე და ახლა ვანახევ თუ რა არის სინამდვილეში აი ეს უზარმაზარი შენობა ლაიფციგის ზოოპარკში. შემოვედით. დაცხა ხო უკვე ნელ-ნელა. აქაც აკვარიუმის ფონტი არის თავიდან. ნელ-ნელა უკვე ცხელა. მენთეშა ვერ ხვდება. რა ხდება? ახლა ჩავდივართ. ჟირაფი, ჟირაფი. ახლა ჩავდივართ მენთეშ ქეივში. ვირთხარი? არ ვიცი. არ ვიცი. მენთეშ. სადა ვართ ვერ ხვდები. ჩიტებია, მენთეშ. ვერ ხვდები მენთე კიდე სად ვართ? ნუ ქვევით ჩავდივართ. ქვევით ჩავდივართ. რაღაც არ მიპირე. მენთეშ ჩვენ მოვედით. ბიჭო, რატო ო, ო, რა ხდება? ო, აღარ მინდა. ბიჭო, თან აი მიწისუნი არის. ხო, იმიტომ რომ ახლა მიწის ქვეშ ვართ. იმიტომ რომ აი ესეთი მიწის ქვეშა ცხოველები არიან აქ რა. ჯერ, ოღონდ. ოღონდ აი ძალიან პატარები არიან და არ ჩანან. მენთეშ, ჩვენ მოვედით. პრეცელი. ჯუნგლებში, შეჩემ. ჯუნგლებში ვართ. Jurassic World, brother. Welcome to Jurassic World, brother. შეხი ძმა. ტიპი დატასაობს. რა თქმა უნდა. კაი, ახლა ჩავჯდებით ნავში. ო, ჩავჯექით გემში მართლა და ო. ნუ აქაც ისტორიას ყვებიან. აუ, ძალიან ხმამაღალ. Über 13 Milliarden მივდივართ ახლა გემში ვართ. ო, ო. ვეჯახები. აუ, ბიჭო, ეს ჩამოიწიოს ეხა ბიჭო. აქ ყვება ისტორიას, როგორ ანუ 13 მილიარდი წლის წინ რომ Zuerst დედამიწაზე რა ხდებოდა. ო. Universum entsteht, ვეჯახებით ესე რომ. Das sich mit rasender Geschwindigkeit ausdehnt. Die Erde entsteht, ein rotglühender Planet, der ძალიან მაგარი. ბიჭო, ეჯახება. dann das Wunder. მე თეშა როლერ კოუსტერზე არის. Die sich zu immer Kräfte ბიჭო, აქ წყალში არის რამე? schließlich auseinander. აა, აქ არა. რამსი ო, ო. Stücke bilden heute Südamerika. ო. ვაიმე, ვაიმე შეჩემ. ვაიმე შეჩემ. არ იშლება ეს ფარდები. ვეჯახებით ბიჭო, სეტკა არის მგონი სეტკაო ბიჭო. ო, ო, ნიაგი. გაიღო. ბოლო წამზე რატო ხსნი? Erbe dieser Artenvielfalt. ო! ო, წყალი! რა? რა ხდება? უნდა დაგვასელოს. ო, კაცი შე. ვაი! მგონი ეს გაფუჭდა შეჩემ. გარეთ გავდივართ. ოი! ოი მამა. ეხლა გამოხდება მაიმუნი. ჯუნგლებში. ბიჭო, თან ანუ ეს ხელოვნური ის კი არ არის. იმინა ბუნებრივია ეს, მაგიტო არის ო, ო. კლიმატი არის შექმნილი, რომ ამათმა გაიხარონ, ასე ხა? რაღაცა გადმოხდება ეხლა ასია. მე რო გადავხტე რა პრობლემა? <laughs> გული გამისკდა. მე მაიმუნი დაგვახტა. ო, მანქანა გაფუჭებული. ო, რა ხდება? ნაღდი მანქანა მიმართა. ოპა! ეს ნაღდებიო? ხო. რაღაცებს ზინოთ, აი ზევი კიდე იქ. ესე ზინოთ ბიჭო? ახლა მალე უკვე მორჩება ეს ისა და გადავალთ და გავაგრძელებთ გზას. არ მინდა რომ GoPro რო მალე დავაჯინო, იმიტომ რომ ჯერ აი 10% გავიარეთ ანუ. ჩამოვედით ახლა გემიდან და აი მივდივართ, აქ არის მაიმუნი წესით. რომელიც არის ანუ გამოშვებული ასე ჯუნგლებში. ოღონდ ახლოს მისვლა არ შეიძლება და ხელის მოკიდება და რაღაცა არ შეიძლება, იმიტომ რომ აი დახტუნობს აი. სად გაიქცა? წინაზე ვნახეთ რო ვიყავით. დაგვემალა არ არის აქ მაიმუნი. წინაზე იჯდა, იმინა აი აქ. ახლა გავაგრძელებთ, აი აქ ძალიან ბევრი გვაქვს სასიარულო და ძალიან ცხელა. ძალიან მაგარი ადგილები არის აქ და გავაგრძელებთ ახლა სიარულს. ღამურა ვნახეთ. ო, იქაც ზევითაც. ამდენი ღამურა. და აქ პატარა რაღაცა ჭამს. ო! უ! ნახე, ჩემი რა კაცებია. იქიდან მოირბინეს და ჩახტნენ. ძალიან მაგარი არის რა. ოპა, ბარო ჯიმა. კვაკ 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 კვაკ. კვაკ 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 კვაკ. ავდივართ ახლა ზევით, ხედი არის, ვა! ძალიან მაგარი და ხიდზე უნდა გადავიაროთ. აი ბეწვის ხიდივით არის. ოპა. მოძრაობს ჩემი კაცი. მინდი. ანუ რამდენად წვრილი აზრი ხართ და აი, ანუ იმინა ბეწვის ხიდი არა, ანუ რო დადიხარ, პრუჟინას ამირა. ო, let's go. და აქ ოპა. შეხე იმინა სად ვართ? ამოვედით აი მაღლა და აი ასეთი ხედი იხსნება. ჩავდივართ ახლა ქვევით და ნელ-ნელა ჯუნგლებიდან გავალთ. დიდი ნავთობით ახლა აღარ გადავიღებ, რომ GoPro არ დამიჯდეს და ახლა მოვედით ნიანგთან, ბატონ ნიანგთან. შორიდან დავინახეთ აი რაღაც უზარმაზარი არსებობა, არ ვიცი რა იყო და ახლა მივდივართ ნელ-ნელა მასთან. რა ხდება რა? რა მხელა ნიანგები არიან თუ რა არიან? ქვევით შეხე ის არის. კუ იმის, ზღვის კუ თუ რაღაცა. ო, დიძი. ო, არ ჩავ. ეს რა? აგე! ეს რა? წევს. ო, იქაც. აი, აი. რა არის ეს? რა მხელა ეს ის არის? ანთ ისა? ო, ეს ნახე რაღაც ბიჭო, იმას რომ მივეპარო ახლა. იკვენს. ვა. ეს რაღაცა. ო. извини, брат. რა ხდება, მოყვება? ო, ო. რა ქვია შენ? ვაფშე არც ეშინია არაფერი. რო დაგიჭირო და შეგ ჩამო რა. <laughs> მოფერებით არ ვიცი, შენ გონი აგრა. ვერ ურისკავთ მოფერებას. არა ძმა, არ მინდა. იმიტომ რომ რაღაც ძალიან დიდი რაღაცა. კლანჭები არ ჩაგვაჭო. საით წაგვიყვან აბა ერთი რას გვეტყვი? დაგვათვალიერებინე. ღამურები ხო არ გაბრაზებენ ან რაღაცა. დაველაპარაკებით. ესე თავს იქნებს რა, თავის ქნება იმას. ხო ანუ ეს არის რა ქვია, ფარშევანგი უღუღმა. აა, ესე თავისკენ იდის მე. გავატარო, გავატარო. აბა ე შენ იცი და? ო, ნუ გაიხარეს იმა. აბა შენ იცი. ძმები მოყვა. ვახ, მაგარი ჯიგარი იყო რა გინდა გამოგვესაუბრა და მიგვაცნო. ერთი ღვინოც დაგვილია. წავედით ახლა გავაგრძელოთ გზა. ო! ღამურა. ო, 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 ბრატან. ავით ესე ჩიჩი. ვაიმე გამოხვედა ჩიჩი. Oh shit man. Holy shit man. Whoa, whoa, whoa. გამოფრინდა. God damn bro. Oh shit. Oh my god. წავედი. მოკლედ გამოვედით ჯუნგლებიდან და ახლა უნდა შევიდეთ აი ამათთან. შეხედეთ რა ხელა რაღაცეები არის. შევიდეთ არა შეხვიდე. ანუ შევიდეთ, წამო. ო. ეს რა არსებებია? შეხე რა რამხელა იმას ჭამენ. ო, რა არსება ეს? არ ვიცი. ო. კაი, აწივის გაუნენ. აა ეს ვაფშე დამაუწყე. ბიჭო ეს შეხე. ეგ არ დაგაფრინდეს თავი ძმა. რატო დგას ესე? ლოცულობს. Bro is not belling. Let go! Let go! ოი. წამო აქედან უნდა გავიდეთ. გავაბრა. ო. ხო, იქ გედები არიან. გედების ტბა. ო, ყვავა. ახლა უნდა მივიდეთ სპილოსთან. ვაუ! აქ უკვე ჯუნგლები არ არის და ეს უკვე ნამდვილი რეალობაში ვართ. შევდივართ სპილოსთან. სპილო. ო, ისინი ჩხუბობენ. ტრედები ო. ო. მეგობრებო, გამოვედით სპილოებიდან და მივდივართ ვეფხვთან. ვეფხვთან თან ისეთი ისა რა. ძალიან მაგარი, ანუ იმენა ვეფხვის კეიჯში ხარ რა. და აი ახლა შევალთ. ამას რომ მოუნდეს და ბუმ გადმოხვდეს. რატო ვერ იზამს ახლა ამ ხელა რაღაცა, აი ამას რას ვერ გადმოხდება ჩიჩი. არ ვიცი. მე მგონია რომ შეუძლია. დროშია ხოლმე დადის და რა ღრიალებს. ოუ. ო. ლეოპარდ. ძინავს, მაგას ყველა ძინავს ახლა. ო, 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 არის როგორ ჩიჩი. ო, მეთეშა კამერაზე ანუ იმდენი რაღაცა მაქვს მეთეშასი კამერაზე ჩაწერილი, რაც არ შეიძლება რომ გააკეთოს და აკეთებს, რომ ანუ რომ დავდო ალბათ. ვერც ისვრის. იმინა არ ესროლა შეჩემა. იმინა არ ესროლა შეჩემა. ვახ შეჩემა. მოკლედ მეგობრებო, მოვედით ახლა გორილებთან. ძალიან დიდი გალია აქვთ, აი ძალიან, აი ეს და მთელი შეხედეთ, ანუ უზარმაზარი გალია აქვთ, მაგრამ ხო, ნუ გამოყვანილი არ ყავთ, არ ვიცით რა მიზეზის გამო, მაგრამ შინით არიან, აი იქ. ახლა აქაც ცოტა საშინელი სუნი იქნება. მაგრამ ო ყვირილი. ოპა. ესენი არიან? ესენი არიან შიმპანზეები? ხო. მაგარი სუნია. ო, ნახე ცავს. ო. ო, რა ხდება? ო, შეჭამა. ოპა, აქეთ. ოი, ო, გორილა გამოვიდა, აი უზარმაზარი. მოდი, მოდი, მოდი. ოი. ფანჯარასთან მივიდა, აბა ერთი შევხედოთ. ოი, მას აუ, მასობ. ამას მოერევით, ო. ის რა ხდება? ბიჭო, ამათზე ამბობენ ვერ მოერევიო, ხო? ამას რას ვერ მოერევი? წავაწყდით ასეთ მოვლენას. რა ხდება? კომუნიკაცია. ო, აუ ბიჭო, ძალიან ხარ დავაწყობე. აი აქ არის ორანგუტანგი ძალიან დიდი. აი შეხე. ჭურში იყოს თითქოს. აუ, კაი, ახლა გაგვიტყდა. გავდივართ ახლა შიმპანზეებისგან. ახლა მივდივართ წესით უკვე აფრიკისკენ. ლომები და თემა და თემა. ო, რაღაცა გაბრაზდა. თან ჟირაფი არის, თან რაღაცა არის. ზებრა. ზებრა, ჟირაფი, ყველაფერი ერთად არის. ო, მოგვედით აი აფრიკა და ჟირაფები გაღეწყავთ. რა მხი. აი. მგონი იქ ზემოთ შემოსულიყავ. აქეთ ფლამინგოები. ბიჭო, იქ ძახცვას ეინება, აქეთ ჟირაფია. ძალიან მაგარია. ო, ზებრები წამოვიდნენ. ისინი ერთად არიან შეიძლება. ჟირაფები, ზებრები ერთად არიან, რა ხდება? აქ კიდე ანტილოპები არიან. წინაზე დარბოდნენ და ახლა არ ვიცი. ო ბიჭო, რა უცნობი ცხოველები არიან, იცი მე ნახე ფსავს. ო აი წარმოიდგინე, აი მაგ სიმაღლეზე, მაგით რო უყურე ყველაფერს. ზვეჯი. ო ო, იქით არიან. არ არჩევს არაფერს. მეორე მოვიდა. შემოვედით მეგობრებო თხებთან. იმ რამდენი შოკოლადი? თხებთან რამდენი შოკოლადი? არ დაგვეტაკონ. ო ო ო ო ო ო ო ო ვაიმე მეგობრებო. მგონი გაბრაზდა ესა. რა ო ო ო ო ო რა ხდება შეჭი? აი. რამე. ნუ კაი, მაგარი კიდიათ. გავედით აქეთ. ვოუ! აუ, ის რო დაგიტაკოს კი. მოერევით თუ ვერ. მოერევით. ა ხო იცი რაღაცა ქვეყანა არის რა და ამეებს იმას შვებიან, ნადირობენ და ანუ კი არ კლავენ, რქებს აცლიან. ო. და ანადგურ ანუ ბაქე კლავენ. ო დადის. ო, ნახე, ნახე, რას რაღაც. ეს არის აუაზა. აქ მასე დავდივარ, აქ დავდივადით გუნდში. აი, აი ესენი ვიყავით, ავაზელები. ლები. გაიხარო. მოხშეშე. რა ხდება? რა გაგიჟდა გავაბრაზე. რა ხდება? ვაიმე ბიჭო, აქ ეწერა რომ შეიძლება, ვაიმე მე შეიძლება შემოგვაფუჭოს ეს. რაღაცა ეწერა მაგათ. ამოიჭი ბიჭო. Hello. ვაიმე. ვაიმე. Hello. Oh, oh. მეგობრებო, მოვედით კაპიბარებთან. შეხეთ რა ხელები არიან. და ეცა იქიდან დაგანახებთ. რა ჯიგრები არის. შეხ რა ხელა არის. ო, იქით ღორი. ო ეს ისაა, ოგრაიდო. ოგრაიდო. GoPro დაგვიჯდა, მაგრამ შეხე, შეხე. მელებთან მოვედით. ერთი არის იქ რო იქ. ო, ესენი არ არიან რაღაც გაშიშებულები. ტელეფონით რამდენი ხანი არ გადამიღია. იცი რას უნია ხა აქ? ამ აყროლებული იყრის. გაბრაზდა. ო. ოი. იქით მელები არიან აქაც. მაგრამ ზიმო. ბიჭო აჭამე რა. ვოუ. Hello brother. მოკლედ ახლა შევდივართ ფლამინგოებთან. ვა. ვა. 很多他们来了就是要付税。 იქ ვიღაცა სახლიდან ყოველდღე უყურებს ხოლმე. всё, მოკლედ უკვე ამით მორჩა ჩვენი ზუ და გავდივართ. ესე იგი ახლა არის 5 ხდება. ანუ 3-ის ნახევარზე მოვედით, შევედით და 5 ხდება. 2 საათ ნახევარი იმია ვიარეთ, რასაც ქვია, ანუ. თან დიდხანს არ გავჩერებულვართ არსად. მივალთ სახლში და რა თქმა უნდა შევაფასებთ დღევანდელ ზოოპარკის ვოიერს. ახლა მოვაღწიეთ სახლში. რას ფიქრობ მეთქი ზოოპარკს? არ გზაში დიდად არ გვილაპარაკია ზოოპარკზე. I don't know, I just got here. 10-დან რამდენს შეაფასებდი ამ ზოოპარკს მე? 10-დან 10. მეც 10-დან 10 დავუწერ და შენი აზრით 24 არა ბევრი იყო თუ არა? ბიჭო, ახლა ქართველებისთვის ბევრია, მაგრამ ამათთვის არაა ბევრი. და თან ისე უვლიან აქაურობას, უფრო სწორედ ზოოპარკს და რაღაცა. კი, ნუ აფრიკაში ვიმოგზაურეთ. ხო რა აღარ ვნახეთ, ჩემია. ჯუნგლებში ვიყავი სადღაც რა იმენ. მაგრამ ყველას ვურჩევთ, რომ მადლობა. ლაიფციგში რო იქნებით, აუცილებლად ზოოპარკში შემოიარეთ, ფული არ დაგენანოთ. ჩვენ ახლა მაგარიბშია, უნდა ვჭამოთ. თქვენ კი გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გადააშეარეთ, გამოიყენეთ ჩემი თემუს ლინკი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მომავალ შეხვედრამდე მადლობა, გაიხადეთ. ხდება? გაიხადეთ. აი ესეთი შავკანიანები არ დადიან აქ, არ შედიან, თორე შეიძლება შეაგდონ. შეიშალო. ამას ეს არ ვიცი რა უკნა ჩასვა თუ ამოვჭრა..